მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 31 მარტს სრულიად საქართველოში უმეტესად ღრუბლიან ამინდს უნდა ველოდოთ. დასავლეთ საქართველოში ჰაერი დღისით +21 გრადუსამდე გათბება. მთიან რაიონებში +16 გრადუსი იქნება. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, +25 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში კი +21. რუსთავში +20, მარნეულში +18, თელავში +19 გრადუსია მოსალოდნელი, სიღნაღში +24, ομალოში +16, ლაგოდეხში +15, ცხინვალში +13, გორში კი ასევე +15 გრადუსი. სტეფანწმინდაში +8, ბაკურიანში +6, გუდაურში +2 გრადუსი ფიქსირდება, +14 გრადუსია მოსალოდნელი ბორჯომში, +15 კი ახალციხეში. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს ქალაქებს, ქუთაისში +16, ბათუმში +15, ფოთში +13, სოხუმში, ზუგდიდსა და ქობულეთში +15, ანაკლიაში +14 გრადუსი ფიქსირდება, ოზურგეთში ასევე +15 გრადუსს უნდა ველოდოთ. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +20 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 31 მარტისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.